პოპულარული ენაზე ამის ახსნაც მე გამიჭირდება. ერთი პირველ რიგში ძალიან მნიშვნელოვანი კონფერენცია, ძალიან თავადის ფაქტი, რომ ასეთი მაღალი რანგის კონფერენცია ტარდება საქართველოში ამ ხელა შეშონების მერე, ფაქტურად იმრავლა უკვე ასეთმა ტიპის კონფერენციებმა, ეს მეტად მნიშვნელოვანია. მე არ შემიძლია ალბათ პოპულარულად აგეხსნათ ამ კონფერენციის, ასე ვთქვათ, საგანი. თავად მეც, ასე ვთქვათ, ზუსტად ამ საკითხებზე არ მუშაობ. მე, ასე ვთქვათ, გავაკეთე მოხსენება არა ზუსტად კონფერენციაზე, არამედ ამ კონფერენციაში მონაწილე ასპირანტებისთვის და სტუდენტებისთვის წავიკითხე გუშინ ლექცია ცოტა განსხვავებულ საკითხზე, წავიკითხე სპეციალურად მათთვის, რომ ყოფილიყო გასაგები ფართო აუდიტორიისთვის, მოუყევი ასე ვთქვათ მეთოდები, რაც გამოიყენება თავშე ძლიერი უთიერთმოქმედი ფიზიკაში და ასე შემდეგ. ახლა ყველაზე მნიშვნელოვანი კითხვა ალბათ რაც თქვენ დამისვრდესაა, რა მნიშვნელობა აქვს ასეთი ტიპის კონფერენციებს და რატო ასე ვთქვათ ახალგაზრდების ასე ვთქვათ მონაწილეობა, ეს ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანია. შეიძლება მათ ყველაფერი ვერც გაიგონ ბოლომდე, მაგრამ ვთქვათ თვითონ ამ ატმოსფეროში ჩაიძირებიან და განსაკუთრებით ერთ რამეს მინდა გაუსვა ხაზი, რომ აქვს სტუდენტები ჩვენ როგორც საქართველოდან, ასევე სომხეთიდან, აზერბაიჯანიდან და მოსაზღვრე ქვეყნებიდან, თურქეთიდან, ირანიდან. ჩვენ უნდა გავააქტივოთ ეს თანამშრომლობა, მათ შორის ასე ვთქვათ სტუდენტების გასვლა, გამოცვლა და ეს კარგია, რომ ამ მიმართულებით მივდივარ და ამ მხრივაც ძალიან საინტერესო არის პირადად ჩემთვის უმას ეს კონფერენცია, რომ ეს ფაქტს ამ ფაქტს არ აჰა, მე ვარ აკაკი რუსეცკი. მე ვარ პრივატ დოცენტი ბონის უნივერსიტეტში. წასული ვარ საქართველოსთან ფაქტურად სახელმწიფო უნივერსიტეტიდან და მე ასე ვთქვათ, ამდენი პოზიციის გამოსვლის მერე ვარ ასე ვთქვათ ბონის უნივერსიტეტში.